ბოლო წამს შემასრულებელი გადაწყვეტილება. საბჭოთა პასპორტი მე მქონდა ახლა. გავლენის მოპოვების ინტერესი. ოღონდ მეც მქონდა ნახშს, რომ ამა ჩემსაც ველაპარაკებები რომ გაწყვილა მივიღე გვიან ძალიან. მაშინ სტანდარტები ესეთი იყო, რომ ერთი წელიწადი მეტი უნდა მომზადებულიყავი გამოცდებისთვის, ეს ძალიან მახინჯი ფორმით ხდებოდა და ელიტურ და არაელიტურ კორუფციასთან იყო დაკავშირებული. ჩემ შემთხვევაში იმის გამო, რომ საკმაოდ პრივილეგირებული ოჯახის წევრი ვიყავი, პირდაპირ კორუფციის ვალდებულება და საჭიროება არ არსებობდა, და თავისთავად პრივილეგირებული ვიყავი, ეს იყო ნაწილი იმისი. მაგრამ მაინც უნდა მომზადებულიყავი და მე ვემზადებოდი ჩემი ბაბუა ჩემის გავლენით და ჩემ ბავშვობის გავლენით ფიზიკის ფაკულტეტზე ჩასაბარებად, რომ მათემატიკა, ფიზიკა იყო, რასაც მიზდევდი ბაბუა ჩემი იყო მათემატიკოსი, ფიზიკის ფაკულტეტზე კითხულობდა მათემატიკას და აი რაღაც აი ამ სამყაროში ვიხარშებოდი, მაგრამ რო გავიზარდე, ეგ ზუსტად იმ პერიოდს დაემთხვა ეროვნული მოძრაობა და ამ შემდეგ და აი მაგ პერიოდში დავიწყე ისტორიით ზოგადად და კერძოდ საქართველოს ისტორიით დაინტერესება და მაშინ წავიკითხე, ჯერ კიდე არ იყო ეს ნაწილი არც სკოლის სახელმძღვანელოების და არც განსხვავდება არ ქონა მიღებული იონა ჯავხიშვილის ქართული ერის ისტორია. ხამდი წელიწადი გავიდა, მე წლების მერე კიდე ერთხელ წავიკითხე რამოდენმე ტომი 90-იანებში და ამდენ დროის შემდეგ ისე კარგად არის დაწერილი, ესეც საინტერესოა, 1000 რამე შეიცვალა, 1000 რამე იმის შემდეგ აღმოჩენა მოხდა ბევრი პლასში ისტორიის, ანუ წინ წავიდა ხო, ასე ვთქვათ, ცოდნა ბევრ რამეში საქართველოს ისტორიის თაობაზე, მაგრამ ეხაც გამორჩეული ამბავი და დიდი გავლენა მოახდინა. ანუ ატმოსფერომ და მე რე ამ შეყოლა ამ მიმართულებით ბოლო წამს შემასრულებელი გადაწყვეტილება. სადაც 5-6 თვით ადრე თუ არ ვწდები ჩაბარებამ. და ვირჩიე ეს მიმართულება, ხო? ისტორიის ალბათ ხო გავლენა ამ ტალღამ იქონია მაინც ჩემზე. ვიმეორებ კიდე თქვა რა რაღაც აი ისტორიული მომენტის. ყველაფერს პოლიტიკა ქვია 1998 წლიდან. ხო პირველი აქციები როცა თბილისში გამართა ნოემბრის აქციები 98 წელს, მაშინ იყო ჩემ პირველი შეხება იმასთან, რასაც შეგვილია ფართო გაგებით პოლიტიკა დავარქოთ, ხო ეს იყო საპროტესტო მოძრაობის პირველი ღია გამოვლინება. აი მაგ ამბებამდე რამდენიმე წლით ადრე გამოიცა წიგნი პოეტის ასისტრიკონი, ესეთი წიგნი იყო, სადაც იყო მეოცე საუკუნის დასაწყისის ყველა გამორჩეული პოეტი საქართველოს, კოლაუნადირაძის ასისტრიკონიც იყო და კოლაუნადირაძის ნაწილს წინ წამზღვარებული ჰქონდა აი ამ ლითოგრაფიდან მის ხელნაწერით, ან ცოტა ისე რო იკითხება რთულად, ის ცნობილი ლექსი, ეხლა უკვე ძალიან ცნობილი ლექსი, ხო? თოვდა და თბილისებურა თალხი 1921 წლის თებერვალზე და ან მაშინ ჩემთვის უცნობი. და ეს წიგნი მაჩვენა მამაჩემო. აი ეს წიგნი კი არა, ეს ნაწილი. ეგ იმიტომ დავამახსოვრდა, რომ ესე პირდაპირი შეხება იმასთან, რა ისტორიულ ამოცანაზე ვლაპარაკობ, ვინ იყო და ვინ არის მტერი და საფრთხე და ამაზე ესე ღია საუბრის პირველი მაგალითი ეგ იყო ჩემთვის. ყველა ადამიანს აქვს სურვილი, რომ რაღაცა მის გარშემო ცხოვრებაზე მოახდინოს გავლენა საკუთარი ინტერესებისთვის, იმისთვის, რაც მიაჩნია სწორი და არასწორი. ჩემ შემთხვევაში ეს ყველაფერი დაიწყო, როცა ბოროტების იმპერიის დანგრევის პროცესი იყო, საბჭოთა კავშირის დანგრევის პროცესი და თავარი ამბავი მაშინ იყო, ხო, ჩვენი დამოუკიდებლობის და სახელმწიფოს და თავისუფლების დაბრუნება. ეს იყო მოტივი, რასაც ქვია საზოგადო პოლიტიკა პირდაპირ არ იყო, მაშინ სტუდენტი ვიყავი, მაგრამ ჯერ მოსწავლე მე სტუდენტი, მაგრამ ხო აი რასაც ქვია ასეთ ამ მიმართულებით ინტერესი და სვლა ამან განაპირობა პირველში. ხო, მოწოდება არის, რომ მე მგონი გარემოების გარეშე მოწოდება არ არსებობს, ანუ გარემოები განაპირობებს ყოველთვის და ან ხო ჩემ შემთხვევაში იმას რისი ინტერესი გამიჩნდა თავის დროზე და რაც მაქვს დღესაც გარემოები, ანუ მე ჯერ ამ ისტორიული რაღაცა მისის, რაც ამ თაობას, ამ რამოდენიმე თაობას გვაქვს, აქვს ეხლა საბჭოთა კავშირის ამ ბოროტების იმპერიის დანგრევის
დანგრევასთან ერთად, რომ ეს შანსი გამოვიყენოთ და თავისუფალი ქვეყანა გავხდეთ, რაც გვინდოდა ყოველთვის, ისი შანსიც ჰქონდა 20-საუკუნის დასაწყისში 1918 წელს და რომელიც სისხლში ჩაახშეს და ეხა გვაქვს შესაძლებლობა, რომ ის რაც მაშინ რაღაცებში არ გაგვიმართლა, ვერ შევძელი და ეს ტრაგედიით დამთავრდა თაობებისთვის, ეხლა ეს არ დაუშვათ. ეგ არის ჩემთვის თუ მოწოდებაზე ლაპარაკი, მოწოდება, მისია, ამოცანა, პასუხისგებლობა, ვალდებულებაც შეიძლება ითქვას. პოლიტიკა არის ყველაფერი, რაც შენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. და რაც შენ შეგიძლია მოახდინო გავლენა შენ, ანუ საზოგადო ცხოვრება. ანუ ყველაფერი, და ზოგჯერ პირად ცხოვრებაზე ახდენს გავლენას, მაგრამ ყველაფერი, რაც შენ გარშემო სივრცეში არსებულ ვითარებაზე ზემოქმედებს და შეიძლება შეიქმნას საფრთხე, შეზღუდოს შენი შესაძლებლობები, თავისუფლება, ან პირიქით შეგიქმნას შესაძლებლობა. ანუ თანა ცხოვრება არის ადამიანების. ერთის მხრივ ყველა ადამიანს ჭირდება, რომ გარშემო კონდეს მის ძალადობისგან დაცული გარემო, ანუ საფრთხის გამანეიტრელებელი თამაშის წესები, რაღაც განჭოლედადი თამაშის წესები, როგორი ცხოვრობს, იქ სადაც ის ცხოვრობს. მეორე მხრივ, ის ვინც უზრუნველყოფს ამ წესების დაცვას და ქაოსის არ დაშვებას, თვითონ არ უნდა იქცეს საფრთხეს, ანუ მთავრობა, სახელმწიფო. აი ეს ამბავი არის პოლიტიკა, ამას შორის იმბალანსის დაცვა, რასაც ჩვენ უძახით ახლა ჩვენ ცხოვრებაში, თავისუფალ სამყაროს, თავისუფალ ცხოვრებას, კარგ ცხოვრებას, რაც გვინდა ჩვენ ყველასთვის, ამისგან შედგება და ხო, ამის უზრუნველყოფა ხდება პოლიტიკაზე გავლენის მოხდენით, პოლიტიკის შექმნით. მიუხედავად ისა, რომ ეხლა ძიმემ მდგომარეობა მგონია, რომ არის და განცდა მაქვს, რომ ძალიან ცუდისკენ მიდის ყველაფერი, მაინც 90-იანების გახსენება, მეტი ქაოსი, მეტი ძალადობა, მეტი სისხლი, მეტი ტრაგედია, ანუ შეიძლება ითქვას, რომ უფრო მძიმე იყო ბევრად, უბრალოდ მე უფრო ახალგაზრდა ვიყავი და უფრო ადვილად უყურებდი მომავალს. პირველი შეხება მქონდა, როცა თქვი, ხო, ეს ირაკლი შენგელაიას პარტია იყო, სადაც ვიყავით ბევრი ჩემი მეგობარი ერთად, ჩვენი შეხედულების გამო, ასე ვთქვათ, კონცენტრირებული ფორმალურად პარტიის წევრები, წევრი მე არ ვიყავი, მაგრამ ამ წრეში ვიყავი და მისი ახალგაზრდული ასოციაციის, რომელიც ფორმალურად პარტიული სტრუქტურა არისო, ვიცე-პრეზიდენტიც კი ვიყავი მაშინ. ოღონდ ამას მაინც არ ვარქმევ პირდაპირ პოლიტიკ, აი ვთქვათ, მოღვაწეობას, იმიტომ რომ აი მაინც გარემოცვაში ყოფნა იყო და არა პირდაპირ წინა ხაზზე ყოფნა. მიხოცო რომ ეგ ის დრო არის, ეს არის 94 წელი არის, როცა აი ვიცე-პრეზიდენტი გავხდი ამ ახალგაზრდული ასოციაციის და პირველი შეხებაც ევროპულ ახალგაზრდულ ჯგუფებთან, მაშინ აი ამ პარტიის და ამ სტრუქტურის დახმარებით ჰქონდა ძალიან ცნობილი ესეთი ეგზოტიკური მოგზაურობა ჰქონდა, წავედით ავტობუსით ბერლინში, სადაც ჩატარდებოდა ქრისტიან დემოკრატიული ახალგაზრდების დიდი შეკრება მთელი ევროპის მასშტაბით. აქვე უნდა ვთქვათ, რომ მაშინდელი ქრისტიან დემოკრატიული კავშირი იყო კაფიოთ სეკულარული პოლიტიკური ასე ორგანიზაცია, ანუ იმ საკითხებზე, რაც შეეხება წმენის თავისუფლებას და სახელმწიფოს და ეკლესიის გაყოფას, მაშინ ყველაზე უფრო თანმიმდევრული ჯგუფი ეგ იყო, განსხვავებით მთელი სპექტრისგან, არა მარტო გამსახურდიას, ასე ვთქვათ, მრავალმაგიდას გულისხმობ, არამედ დანარჩენ ოპოზიციასაც გულისხმობ და ანუ მაგ თვალსაზრისით მაშინაც იგივე შეხედულებები, იგივე გამოწვევა იყო და ამიტომ ვიყავით მაგ ჯგუფთან. მიხოცო რომ ქრისტიან დემოკრატიული კავშირი ერქვა, სახელმა რო არ მოატყოს ვინმე. და ხო, მაშინ მომეცა შანსი, რომ ევროპაში დავსულიყავი, 6 დღე ვიყავით გზაში ავტობუსით, რომ ფული არ ქონდა, გაფრენა შეუძლებელი იყო და ძალიან ეგზოტიკური მოგზაურობა იყო. საბჭოთა პასპორტები ჰქონდა ეხლაც მახსოვს, თუ მას ჯერ ქართული პასპორტი არ არსებობდა და ამ საბჭოთა პასპორტში წელი ეწერა არასწორად ჩემი, ან რაღაც აი არ ჩანდა. და ამ ერთი შეცდომის გამო რამოდენიმე ჯერ გადავიტანეთ მრავალსაათიანი კონფლიქტი საზღვარზე, ჯერ აქეთ თურქეთში გასულს და მაშინ რუსეთის საბჭოთა რუსეთის ჯარი იდგა ჩვენ საზღვარზე, ეგეც ჯერ კიდე ეგ დრო იყო. შემდეგ შევწდით და სატრანზიტო ვიზა არ ქონდა, ამიტომ გადმოვყარეს ავტობუსიდან ავსტრიის საზღვარზე, როცა გადავდიოდით უნგრეთიდან ავსტრიაში და მოგვიწია ღამის გათენა სადგურზე. ხოშურს ბევრი ცნობილი ადამიანი იყო მაშინ ამ ჯგუფში. ამ მოგზაურობისას, მათ შორის ვანო მერაბიშვილი, ნათია ზამბახიძე, ხა რადიო თავისუფლების ხელმძღვანელი, პატა შეშელიძე, ხა აქტიური არის ესეთი ლიბერტარიანული think tank-ი აქ. ამირან ძოწენიძე, ლევან რამიშვილი, ახალ ომაიანურ შემდგომში იყო ეს ყველანი, აი ამ წრის ადამიანები ვიყავით. ამიტომ ეგ იყო პირველი შეხება. ამის მერე
მე მქონა შემოთავაზება უკვე აი რასაც ქვია რომ აი ძალაუფლებასთან შეხება სადაც შეიძლება ქონდეს, როცა მოქალაქეთ კავშირს ქმნიდა ზურაბ ჟვანია. მისი წრიდან ხა გვარების დასახელება არ მინდა ხა ქვის ვინმე ლაპარაკებოდა, მაგრამ მაშინ არც შეხედულებებით და არც ზოგადად საქმიანობის თვალსაზრისით ეს ინტერესი მაშინ არ მქონდა. ამიტომ შეიძლება ითქვას რომ გააზრებული ინტერესი რო აი პირდაპირ ფორმალურად პოლიტიკურ ცხოვრებაში პირდაპირ გაგებით პარტიულ პოლიტიკურ ცხოვრებაში დავსულიყავი ვარდების რევოლუციამდე არ მქონია. უფრო მქონდა აი ეს მედია და აქტივიზმის და ვთქვათ ამ გზით გავლენის მოპოვების ინტერესი. მათ შორის იმიტომ რომ მაშინაც ისე როგორც ახლა ახალგაზრდების რაღაც ნაწილს ეს დამოკიდებულება პარტიებში აი რაღაც ეს უსიამოვნო ატმოსფეროს მე თვითონ ვნახე ეროვნული მოძრაობის დროს მათ შორის იქაც კი სადაც მე ვიყავი ეს დამოკიდებულება არსებობდა რომ ეს რაღაცა გირჩევნია რომ ამაზე მაღლა იდგე ეს არ არის თქვა საღი და ჯანსაღი დამოკიდებულება რომ ჩემი თავის დამიჭერი ამაზე და ეს შეიცვალა ვარდების რევოლუციის შემდეგ იმიტომ რომ ვარდების რევოლუციის შემდეგ პირდაპირ დავეჯახე მე რაც ვნახე რომ ამ ცვლილებების მოტანას რამხელა ბარიერები ქონდა კიდე წინ შევერანძის ჩამოცილების მერე უფრო ახლოს რომ დავინახე ამან ეს პასუხისგებლობა ეს ამბიცია გამიზარდა. ამიტომ შეიცვალა ჩემი დამოკიდებულება. თორე თვითონ ვარდების რევოლუციის წინ და პროცესშიც კი ჩამოყალიბებული ან რაღაც გადაწყვეტილება მიღებული ამის შესახებ არ მქონია. რაღაც ყოყმანი მერეც მქონდა მახსოვს რომ ამა ჩემსაც ველაპარაკებოდი რომ ეს ესეთი არჩევანია ხო რომ ფორმალურად პირდაპირ წახვალ მაშინ ასე ვთქვათ ეს არჩევანი იყო საპარლამენტო სიაში შესვლა და ანუ ნაციონალური მოძრაობის მაშინდელის სახელით გამოსვლა ან დარჩენა იმ პოზიციაში სადაც იქამდე ვიყავით. და მაშინაც მესმოდა რომ ეს ანუ დიდი პასუხისგებლობა და პატივია რომ ამის შანსი გაქვს შენ ქვეყანაში რომ გავლენა მოახდინო ამ ხელაზე და ამდენად ესეთი ცვლილების დროს, მაგრამ ნუ რა ტვირთიც მოძდებდა ამ პასუხისგებლობას სერიოზული, ეგეც მეტნაკლებად მესმოდა. თუმცა უფრო მეტი აღმოჩნდა ვიდრე მეგონა.